Gracias all. Sehr schön. Deutscher Schauspieler. Kamera aus. Gianarauli, Hauptschatzel. Meine Ballast, Schaumburg, Selektor, Gianarauli. Und Gocha Gianarauli, დაიბადა 1971 წელს გარდაბანში. 10 წლის ასაკში დაიწყო ვარჯიში ფეხბურთში, რუსთავის იმედი. პირველი მწვრთნელები თამაზ დოდაშვილი, მურმან გოგოლაძე. 1984 წლიდან 95 სკოლა. მწვრთნელები შიაობა კუჩავა, ალექსანდრე ილიადი, ზურაბ მაისურაძე. 1987-94 წლები თბილისის დინამო, საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი და თასის მფლობელი. 1995 წელი ალანია, რუსეთის ვერცხლის პრიზიორი. 1996-98 წლები თურქეთის ტრაბზონსპორი ბრინჯაოს პრიზიორი. 1998-2002 წლები შვეიცარია, ცურიხი, თასის მფლობელი. 2002-2005 წლები უკრაინა, დონეცკის მეტალურგი, ბრინჯაოს პრიზიორი. კარიერა დაასრულა თბილისის დინამოში, საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი. 62 მატჩი და 6 გოლი. ჰყავს მეუღლე, ორი ვაჟი და ქალიშვილი. Ფეხბურთი დაიწყო მე 3 წლიდან, ეზოში ვთამაშობდი 3 წლიდან. ფეხბურთის გარეშე მე ვერ წარმომედგინა ჩემი ცხოვრება, დღესაც ესეა რა თქმა უნდა. 9 წლის ვიყავი, რომ ჩემმა ძმამ მიმიყვანა რუსთავში. სკოლაში იმედი იყო ესეთი და ჩემმა მწვრთნელმა რომ დამინახა უთხრა ჩემ ძმას და მეც რომ შენ ტანი პატარა ხარ ეხლაო და აზრი არა აქვს და მოდი მომავალწელსო. მომავალწელს რომ მივედი იგივე ტანის ვიყავი, მაგრამ მერე დამტოვა და რომ შემხედეს უკვე ანუ თამაშობდი რა, კარგად თამაშობდი. მერე მოგვიწია უკვე 11 წლის რო გავხდი, მოგვიწია ჩვენ ტავის ბურთის პრიზზე თამაში ტარდებოდა აქ თბილისში. ამ გუნდში იყო ფეხბურთელი ჩემთან ერთად ნუგზარ ლობჟანიძე, რომელიც ჯერ რუთავის მეტალურგში იყო, მერე დინამო თბილისში იყო ჩემთან ერთად და ნაკრებშიც იყო რა, ნუგზარ ლობჟანიძე, ეს ერთ-ერთი წარმატებული ფეხბურთელი ნუგზარი და მე გამოვედით იმედიდან, მაგრამ ნიჭიერი ბიჭებიც იყვნენ. მე და გოჩა 7 წლიდან რუსთავის საფეხბურთო სკოლაში იმედში ერთად მივედით. ვარჯიში ერთად დავიწყეთ. შეიძლება ერთი თვის განსხვავება ყოფილიყოს. ადრე მე მივედი, მერე გოჩა მოვიდა. 7 წლიდან მოვდივართ ერთად და რუსთავში ჩვენ გვავარჯიშებდა მწვრთნელი თამაზ დოდაშვილი. მის ხელში გავიზარდეთ ჩვენ. ძალიან ნიჭიერი იყო გოჩა ბავშვობიდან. ტყავის ბურთის პრიზი იყო ესეთი, საკავშირო ტურნირი ტარდებოდა ხოლმე საბჭოთა კავშირის დროს. ჩვენ ვიყავით საქართველოს ჩემპიონები და თბილისში ჩატარდა ეს ტყავის ბურთის პრიზი. ჩვენ გავედით მე-3 ადგილზე ჩვენი საფეხბურთო სკოლა რუსთავის იმედი. გოჩა მაიღო საუკეთესო ფეხბურთელის და საუკეთესო ბომბარდირის პრიზი, მაშინ 18 ბურთი შეაგდო. რავი, ძალიან ნიჭიერი იყო ჩვენ გუნჩით საქართველოსშიც და იმ თავიდანვე ძალიან ყურადღების ცენტრში იყო გოჩა. კიდე ერთი ძალიან დამახასიათებელი თვისება ჰქონდა გოჩას. ჩვენს ბორებზე რო ვიყავით ან თამაშებზე ან რაღაცა, ძალიან უყვარდა კითხვა რა და თავისუფალ დროს როგორც კი ჩაიგდებდა ხელში ან ჟურნალებს ან წიგნებს, სკოლაში წარმატებულად სწავლობდა რა, მაგრამ მისი ფეხბურთის კარიერა და რაღაც სწავლა ერთმანეთს ვეღარ შეეხა. არჩია ფეხბურთის კარიერა, ესე ვთქვათ, უფრო ნიჭი ალბათ აქ აღმოაჩნდა. მერე მთლიანი გუნდი წამოვედით 35 სკოლაში, 35 სკოლაში ანუ გნახეს. მაშინ იყო ბოვა ნასარიძე დირექტორი და აინტერესებდა მე ხოლმე რუსთავიდან წამოვედით თბილისში 35 სკოლაში მთელი გუნდი. იქ 35 სკოლას ვეთამაშეთ და ძალიან მოეწონა ჩვენი გუნდი და მთლიანად გადმოგვიყვანეს, მაგრამ მთელი ჩვენი გადმოსვლა რა თქმა უნდა ეხლა რუსთავიდან თბილისში უფრო კარგი იყო, იმიტომ რომ უფრო ფეხბურთის მხრივ განვითარდებოდით. მაგრამ ერთი სამწუხარო ის იყო, რომ ჩვენ ტრენერს გული ვატკინეთ რა თამა დოდაც, მაშინ ვერ ხვდებოდი მე, მაგრამ ამ გადმოსახედიდან რომ უყურებ წარმოიდგინეთ, მთელი გუნდი თავის გაზრდილი გადმოვედით 35 სკოლაში, მაგრამ მე დრო ყველაფრის კურნალია და მე ისევ შევრიგდი და 35 სკოლაში შიო ბოკუჩავა იყო ჩემი მწვრთნელი და ალიკა ილიადი.
Ratma unda ac uprometi pirobebi, o imistuis roșuen mogue mate bine pe urtistuis. Mere iho zura mai suradze, am și eu băcu ceau de aliga Iliadis, mere iho zura mai suradze. Da, ce am tani urtat tamașobnen, o mașin Mișa Avelașvili, o Roen Kerdze Vadze, da, am fost da met cut metes cu unde smere, am fost da șuit cels, da uit că piani rodai nișna, batoni dator rodai nișna, dinamoși, i gada mi guana, me da Mișa Avelașvili gada mi guana, dinamoși, am fost da șuit. Suragat, tot meti texul este lisit, gocer, oța piruelat, olimpiuri mozade vicentri, gada i cueta, dator epianim tunelizda, misi urtiertoba. Ești cu ce am tuiz rogurt, șuiliș tuiz, da sportmeni tuiz, mi-a dat sa interesa urtiertoba, imitoro, ovel tuiz, datos mi-aș da gocea gamurceul figurat, cartul pe urci, da gamurceul at tchoda, mas rog opiliho gamurceuli, scoatagan, radgan, mas metat cedlu, upro metat cedlu, moi danze. Gadați pătile, ori gadați pătile, mireba, da, am itomat avalev de masi, isetinam izgapetebaz, tathou de masi, isetinam izgapetebaz, rață, ma curebilistuis, ipom nișnelovani, da, sasi harul. Am itomat, momismenia, ideuat, mama ce am izgan, gociaze, iseti situabil, rață, me, pe urpeburtelze, am momismenia, roigi, hogamurceul, figura, hogamurceul, nici da, gildobul, adamiani. Da, am crezut, soret am gândit că trebuie să ne dăm, și am de ce mi-a dat nașulmas, rom gocias nici bolom de aricna și pase buli, da pase buli. Ce mi-a trebuit să zic numai și copnis dros, zălian, să acum au tăiat. Chiri sau obrobi gospodă, imi asta ne dacă au chiri vitrom, izdeba, eti axal gazda nici eri, perspectivul e băușe. Romlis Guari e cu Jamare Oli. În perioada de 10 felicis din am zis, ce am adgând lobași, este Sahelovani pe urtele, pe gamotii, tamașovni, rogorci cu Alexandre Civadze, Rama Schengelia, Tengi Sula Coelze, Zausan, Zeotar Gabelia, Grigul Cala. Da, mă rog, Taiseru, etel, felicis din am zbaza, zi, tigum și moi oane, tamași, oamprivi tamași, moi oane, sehti gamotari, kerat miani, Cargișe s-a hedeus, a hrăgăzit pe urteli. Nu, da, aici, ta mașină, cu el, ratma unde mașinii cu ISR, odisat, dinamo, țirita, deși am adgândit lubați gamu, dio, dar odisat, se seti, ta mașină, pe ipoda. Ce a tăiat, da, oricui, ta mașină. Martlac, zalen, de dișta, vizul, da, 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 am bici mașinze, primitor, zalen, gamur, ce uli, cu scoptan, ce dar, vezi, chide, veuri, ta mașină, da, nici eri. Pe urtele vii romle măsșen de didi pe urtei tămășis, magra mii momente istuiz, gocia zălian gămurce ulie cu tăuisi azrune bit, tăuisi intelectit mii dorze, rad zălian nișnelovani cu im etap istuiz, mii dor zălian axal gazda cu mașin istule bit, gocia, da rogoțcem de nu gămurtla, asut cu tineștar, metrole bam trele bis, asut cu poela siugle bistriale bdar mii siugle da, iset sahelovani pe urtele. Gamovite, Barcelona ruhle, ძალიან პოპულარული ფეხბურთი, ისე იყო მაშინ, საბჭოთა კავშირში დინამო თბილისი და შიგნით შესვლა, თვითონ ბაზაზე შესვლა. დიდი ამბავი იყო ეს რო თქვა და რო დაინახავდი ჩილაძეს, მაშინ გუცაევი არ თამაშობდა, მაგრამ გუცაევი იყო სპორტული დირექტორი იყო. Gucaevs, Gabelias, Schengelias, Sula Kveridzes, mere iqo kide Ketashvili, Guruli. Eseti pheobutelebs, nu ragats moridebulits unda qopiliqavi, dilobianits unda qopiliqavi. Pirvelad zalian znelia, ra iam psikhologiuri barieris gadatana ari zalian zneli, ra. Ugmertis qalobit es gadavitanet, ukve imaze mivedi, tamashobdi mashin dublebshi. Au trecut de atât de dar nu cu ziritați unda metamasia mea da, moștarul găvedit nu țin săptămâna găsirs, nu tăi dava nebit gădavedit eronul campionat zeta, dar momiți iar săptămâna găsirs, pirulelo baze tamasia iar momiți iar au produblepsi, ai mertmat elmanu, ați măcme da da e greu mere eronul campionat ci ciavertet, rade eronul campionat ci
ჩვენ და ლანჩხუთის გურია მართლა გამოურჩეოდით, იმიტომ რომ ჩვენ უმაღლეს ლიგაში თამაშობდით, ისინი ხან პირველ ლიგაში, ხან უმაღლეს ლიგაში და ჩვენ შორის იყო მაშინ ბრძოლა ჩემპიონები, ჩვენ გავხდით იმ წელს თასი აიღო ლანჩხუთის გურიამ, მაგრამ ამ რისი თქმა უნდა, რომ პირველი ორი წელი და სამი წელი იყო ძალიან მაღალი დონე იყო, იმიტომ რომ ჩვენს გარდა ქუთაისის ტორპედო იყო, მაშინ პირველ ლიგაში თამაშობდა ბათუმი იყო, რუსთავი, სამტრედია, ფოთი, ეს მეორე ლიგა, რომელიც ნუ სამი ჩემპიონატი იყო, ძალიან სერიოზული ჩემპიონატი და სამწუხაროდ მე ქვემოთ და ქვემოთ მივდივართ, ეხლაც მე რომ მკითხოთ, ეხლაც კარგია თუ გავჩერდი და სამწუხაროდ ქვემოთ მივდივართ. 92 წელი იყო თუ 13 რო გავედით პირველად UEFA-ს თასზე და შევხვდით Linfield-ს. Мы я дамоуцდება стадионზე რომ მივედით 60000 კაცი იყო. ნაცნობი მიყურებდა და ვერ ხედავდი ისეთ ემოციაში ვიყავი რა. სტადიონზე რო გავედით, იმხელა მუხტი მივიღე რომ კარგად გავხდი. მაშინ გივინოდია იყო დინამოს მწვრთნელი, გემოვნებიანი მწვრთნელი იყო, არ გიშლიდა იმას რაც ვიცოდით. ვითამაშეთ კარგად, სამწუხაროდ მე ეს ორი ეს Linfield-ი ჩვენ გავიარეთ, ეს ხდებოდით მე დანიის კოპენგაგენს, ამასაც თუ გავივლიდით მე ლიგაზე ვთამაშობდით ჩვენ, მე ხდებოდით Milan-ს და სამწუხაროდ მოხდა ისეთი რამე, რომ ჩვენ მოგხსნეს ახლა არმი და ამის დაწვრილმანება რატო, რისთვის რაღაც მოგხსნეს ამ UEFA-ს გათამაშებიდან, ერთი წელი ისევ დისკვალიფიკაცია მოგწეს და მე ისევ დავიწყეთ. მე ისევ დავიწყეთ, ისევ ეს შევინარჩუნეთ, ნუ შეინარჩუნეს მაშინ. შორდანია იყო პრეზიდენტი, შეინარჩუნა ეს გუნდი. მე რაღაც ეტაპი გავიარეთ და მე უკვე ფეხბურთელები იყვნენ ისეთები, ვინც ახლა ითხოვნენ ამ ფეხბურთელებს. და გაუშვეს რა ეს ფეხბურთელები, არველაძეები გაუშვეს, კინკლაძე წავიდა. დავრჩით მე ყაველაშვილი ნემსაძე და ლობჟანიძე, მაშინ ძალიან დიდი თხოვნით, რომ ეს თვითონ ეს პატარები, ვინც მოდიოდა მაშინ, კალაძე იყო, კობიაშვილი, ცკიტიშვილი, იაშვილი, რომ თლათ იმათ კისერზე არ დაწოლილიყო რა ეს დიდი. თვითონ ბავშვობიდან დავიწყეთ მე დინამო, მე ნაკრებში წერტად მოგვიწია თამაში და ну რავი, ჯამარას ფეხბურთზე ალბათ შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ რა, თავის ტექნიკით და თავის ჭკუით და თავის რავი, ყველაფრით აბსოლუტურად რა. ძალიან кай ფეხბურთელი იყო და ძალიან кай პიროვნებაა და ძალიან კარგი მეგობარია და ძალიან кай ქართველი კაცია რა. ამასთან ერთად ძალიან გულთან ახლოს მიმტანი ადამიანია რა, ყველა აი გულჩვილი ვითა ახლა რა ვაშკაცურია, მაგრამ აი რაღაც თავის გულიდან გამომდინარე მახსოვს, ერთხელ ვარჯიშზე დააგვიანეს რა, ცხონებული გივინოდია იყო მაშინ ცნელი და რო მოვიკითხეთ იქეთ აქეთ სადაა და გამოვიდნენ ეგ და ნემსაძე და თურმე რატო დაუგვიანებია, რომ ნემსას მოუტანია ტურგენევი და უკითხიათ ამათ და რაღაც აი გურნატკენები გამოვიდნენ ვარჯიშზე რა, თლათ არ უტირიათ მე მგონი, მაგრამ რაღაც არეულები კი იყვნენ და ნემსასაც ძალიან უყვარს კითხვა.